მოგესალმებით, განუყურებთ პრაქტიკული სოლისარს. დღევანდელ ვიდეოში განვიხილავთ ვეპო-156, ეს არის ვეპრი 1-ვეს ოჯახის წარმომადგენელი. მისი ერთ-ერთი ვარიანტია 350 მმ-იანი ლულით და 7-72 კალიბრზე. დღეს განვიხილავთ ამ იარაღის, როგორც ასე ვთქვათ, მაკომპლექტებელს, გარეგნულ დაკომპლექტებას, ასევე მის პრაქტიკულ მხარეებზეც ვისაუბრებთ, რადგანაც დაგვიგროვდა მცირედი გამოცდილება და თან პარალელურად შევადარებთ ვეპო-156 და ასევე ჩვენს ძველ ვიდეოში განხილულ ვეპო-158-ს. როგორც ჩვენი წინა განხილვების ვიდეოები, სადაც კონკრეტულ მოდელს განვიხილავთ ხოლმე, ეს ვიდეოც რა თქმა უნდა შედარებით გრძელი იქნება, რადგანაც ჩაუღრმავდებით რაღაც დეტალებს. შესაბამისად, შესავალშივე ვთქვათ, თუ რატომ უნდა ვიყიდოთ ეს იარაღი, ან რატომ არ უნდა ვიყიდოთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არჩევანი, როცა ახალი იარაღზე დგება, ფასია ხოლმე ძალიან ხშირად გადამწყვეტი ფაქტორი და დღეს კონკრეტულად ამ მოდელს 3400 ლარად შევიძენთ. სხვათაშორის, დიდად ვეპრების ფასები არ შეცვლილა კონკრეტულად ამ მოდელების, რადგანაც 2 წლის წინ, როდესაც ვეპო-158-ის ვიდეოს წერდით, 3000 ლარი ღირდა მაშინ ის მოდელი და შესაბამისად ამ 2 წლის მანძილზე მხოლოდ 400 ლარით მოიმატა ამისმა ფასმა. მაშინ როცა საიგებმა, რომლებიც 1500 და 2000 ლარი ღირდა თავის დროზე, დღეს უკვე 3200 და 3500 ლარებად იყიდება და მოკლედ რო ვთქვათ, საიგა ვეპრთან გვერდზეც ვერ მოვა იმდენად, ასე ვთქვათ, დაბალი კატეგორიის იარაღია ამ და სხვა ვეპრის მოდელებთან შედარებით. ამის ფონზე, თუ ჩვენ მაინც და მაინც გვინდა მაღალი ხარისხის კალაშნიკოვის შეძენა, ყოველთვის ვეპრის პროდუქცია არის ყველაზე კარგი არჩევანი, თუმცა რა თქმა უნდა, მოდელების მიხედვით სხვადასხვა კომპრომისზე გვიწევს წასვლა და ამ იარაღის შემთხვევაში მთავარი პლუსი და მთავარი მინუსი რაც არის, პირველი ეს არის ის, რომ ზოგადად ვეპრი 1-ვეს სერია, სადაც არის, რავი, ათეულობით მოდელი ამ იარაღისა, ლულების განსხვავებით, კომპლექტაციის განსხვავებით და ასე შემდეგ, დამზადებულია ხელის ტყვიამფრქვევის RPK-ს ლულის კოლოფსზე, ეგრეთ წოდებულ რესივერზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს იარაღი არის სასწაულად გამძლე და მას არაფერი არ დაემართება დროთა განმავლობაში, ჩვენ უფრო გავწდებით ალბათ, ვიდრე ეს იარაღი გაწდება. ასევე ლულაც თვითონ აქვს ტყვიამფრქვევის ლულა, ანუ RPK-ს ლულა, ან დამოკლებული შესაბამის ზომაზე, ამ შემთხვევაში ამ მოდელში 35 სანტიმეტრზე. ეს არის სპეციალური სქელი ქრომირებული ლულა და თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ კონკრეტულად ეს მოდელი 7-72-39-ზეა, მისი ცვეთაც ფაქტიურად ეს არის რესურსამოუწურავი იარაღი, თუ შესაბამისად მოვლით და თუ ჩვენ გვინდა, ასე ვთქვათ, ნამდვილი კალაშნიკოვი, სწორედ ერთ-ერთი წარმომადგენელი მისი არის ეს მოდელი. რა თქმა უნდა, ამ დადებითთან ერთად და კიდე სხვა დადებით ამ ნაწილებთან, რომელსაც დეტალებში შემდეგ შევეხებით, თავი ვარყოფითი რაც არის, არის ის, რომ ასე ვთქვათ, განმუხტული ეს იარაღი არის 4 კილო ნახევარი. თუ ჩვენ გვინდა კარაბინი, რომელიც თან ვატაროთ, შეჯიბრებში გამოვიყენოთ, ან მასთან ერთად ვიაროთ, ასე ვთქვათ, ეს არის ძალიან ძიმე, რადგანაც მის დაკომპლექტებას როცა დავიწყებთ, მას ოპტიკურ სამიზნეს რო დავუყენებთ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ავა 5 კილოზე და გაცდება მას, შესაბამისად ეს უკვე ისეთი წონაა, სადაც, რავი, სხვა კატეგორიის იარაღებია საერთოდ და შესაბამისად ეგრეთ წოდებული ტაქტიკური იარაღის არჩევანში უფრო უკეთესი ვარიანტი გვაქვს, რა თქმა უნდა, იგივე ვეპო-156 ან სულაც AR-15. მიყვეთ ახლა მის მაკომპლექტებელ ნაწილებს. პირველი რაც მაღაზიიდან მოყვება, საკმაოდ მწირი, ასე ვთქვათ, შეფუთვით მოდის ჩვეულებრივი მუყაოში, რომელშიც მხოლოდ და მხოლოდ ერთი ფოლადის მჭირი მოყვება, არაფერი სხვა დამატებით, არც საკუთნო პენალი არ მოყვება. და რაც შეეხება თვითონ მაკომპლექტებელ ნაწილებს, დავიწყოთ უკნიდან, კონდახიდან, ასე ვთქვათ, და ავიდეთ შემდეგ უკვე ლულის ბოლოში. რაც აღსანიშნავია, იგივე ვეპო-158-თან შედარებით, ვეპო-156-ზე კონდახი არის შედარებით სხვანაირი და თუ დავაკვირდებით, მისი დახრის კუთხე არის საკმაოდ გაზრდილი, ვიდრე ეს იყო ვეპო-158-ზე. შესაბამისად, ეს დამიზნების დროს, ასე ვთქვათ, უხერხულობასაც ქმნის და სწორედ მაგიტომ არის ეს მოძრავი სალოყე აქ დამატებული, რომელიც გამოყენებად შეგვიძლია როგორც ცაციას, ასევე მემარჯვენეს, მას რამდენიმე პოზიცია აქვს და ეს სალოყე ერთის მხრივ გვეხმარება კოლიმატორის დაყენების შემთხვევაში დამიზნებაში. ეხა რა ხდება ამ დროს? ანუ ეს კონდახი არის მოკეცვადი არის მარცხენა მხარეს, შესაბამისად ჩვენ თუ ოპტიკა გვაქვს დამაგრებული აქ, მას ვერ მოუკეცავთ, მაშინ როცა ვეპო-158-ზე იკეცება პირიქით, დაკეცვის მექანიზმი არის სრულიად განსხვავებული და მასზე შეგვიძლია ტელესკოპური კონდახის, ანუ M4-ის კონდახის დაყენება, შესაბამისად ერთის მხრივ ის უფრო მოსახერხებელი და უფრო, ასე ვთქვათ, პრაქტიკული გადაწყვეტა იყო. რატომ წავიდნენ ამ კონდახის მიმართულებით? არ
ვიცი, თუმცა ერთის მხრივ ეს კონდახი არის საკმაოდ მყარი ჩაკეტვის მექანიზმიც, ისეა გაკეთებული, ძლივში ქეცება და იშლება, შესაბამისად ის დროს გაუძლებს, თუმცა ძალიან მოუხერხებელია ზუსტად იმ დახრის გამო, რაც თქვი და გასათვალისწინებელია რა. სალოყე ჩვენ ხელს გვიშლის თუ ვუმიზნებთ მექანიკური სამიზნით, ხოლო თუ გვიყენია კოლიმატორი, ამ შემთხვევაში სალოყე გვეხმარება, თუმცა აქაც ინდივიდუალური, რა თქმა უნდა, ზომა და მაგალითად მე როდესაც ამ იარაღიდან ვისვრი, ჩემი ლოყის ნაწილიედება მხოლოდ ამ სალოყეს და ვისურვებდი, რომ ის უფრო უკან ჩამოდიოდეს. თუმცა, ანუ მისი რეგულირების მექანიზმი ისეა მოწყობილი, რომ ვიღაცისთვის შეიძლება ძალიან მოსახერხებელი იყოს, ვიღაცისთვის არა. რაც შეეხება ხა კონდახის დაკეცვას, რუსული კანონმდებლობის მიხედვით იარაღი არ უნდა ისროდეს თუ არ არის ის 80 სანტიმეტრის, ან უფრო გრძელი. შესაბამისად, ყველა დაკეცვად კონდახიან საიგები იქნება თუ ვეპრები, მოწყობილი არის ისე, რომ მცველ აწეულ მცველზე და დაკეცილ კონდახზე მცველს ვერ ჩამოუწევთ და ვერ გავისვრით. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვინდა კონდახის დაკეცვა, მცველი უნდა იყოს მაღლა აწეული, შემდეგ დავაწვეთ ამ ღილაკს, საკმაოდ უხეში დასაკეცია, გავითვალისწინოთ, რომ ეს ჩვენი სალული არ იყოს, სალოყე არ იყოს გადმოკეცილი, რადგანაც კონდახის დაკეცვას ის ხელს შეუშლის. შესაბამისად, იკეცება კონდახიც და რაც შეეხება გახსნას, შედარებით უხერხული გასახსნელია, რადგანაც თვითონ ამ ღრმულში, სადაც ეს ადაპტერი ჯდება, უნდა ჩავაწვეთ იქ და გადმოუკეცოთ ეს კონდახი უკან. სწრაფად ამ მანიპულაციის გაკეთება შეუძლებელია, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი ხისტი მოძრავი ნაწილია, თუმცა სიმყარით უნდა ითქვას, რომ საკმაოდ ყარად არის დაფიქსირებული. რაც შეეხება ხა შემდეგ ნაწილს, პისტოლეტის სახელური, განსხვავებით წინა ვეპრებისგან, ამ ახალ ეგრეთ წოდებულ სახელურს აღარ აქვს უკვე თითების ამოჭრილი ადგილები, რაც მე პირადად არც ის მომწონდა. რაც შეეხება ამას, დიდი ხელისთვის მოსახერხებელია, თუმცა ალბათ სტანდარტულო პატარა ხელზე შედარებით დიდი სახელურია. კარგი, რა თქმა უნდა, ის არის, რომ შეგვიძლია ის მარტივად მოხსნათ და შევცვალოთ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, კომერციულ სახელურზე და ეხა ამოვიდეთ ყველაზე საინტერესო დამატებაზე, რაც ზოგადად ვეპრის ამ მოდელს და 158 სერიას აქვს. ეს არის ხუფი, რომელზეც დაყენებული არის ზედ ვივერის რელსი, არ უნდა შეგვეშალოს, ხშირად პიკატინის რელს და ვივერის რელს ერთმანეთში ვაიგივებთ ხოლმე, მათი ვიზუალით ისინი განსხვავდებიან ერთმანეთისგან, რომ ნახოთ, აგერ AR15-ის ზედა მხარეს პიკატინის რელსი არის თლიანი, ხოლო ვივერის რელსი ამ შემთხვევაში არის გვერდითა ნაწილე, ანუ არასრული რელსი, ასე ვთქვათ. თავიდან თავდაპირველად მათ შორის არის მცირედი სხვაობა და დღევანდელი იარაღის განხილვის დროს, როდესაც ოპტიკის დამაგრება გვინდოდა, სწორედ ეს სხვაობის სპეციფიკა, ასე ვთქვათ, გამოჩნდა. ანუ ის, რაც ყენდება ვივერის რელსზე, ყოველთვის ყენდება პიკატინის რელსზე, ხოლო ის, რაც ყენდება პიკატინის რელსზე, ყოველთვის არ ყენდება ვივერის რელსზე. ამ შემთხვევაში ახლა რა სიტუაცია გვაქვს ჩვენ? აქ გვაქვს ერთი, ანუ ლიანდაგის უკანა მხარე, შემდეგ უკვე არის გამყოფი ნაწილი და მეორე მხარე. თუ ჩვენ გვინდა ოპტიკური სამიზნის დაყენება ისე, რომ უკანა და წინა მხარეს დაკავებული იყოს, შეიძლება რაღაც მონობლოკური, ანუ მონობლოკური სამაგრები მასში არ დაჯდეს და ამის მაგალითი ჩვენ გვქონდა, როცა ამერიკან დეფენსის სტრაფმოხსნადი სამაგრე ვერ დავსვით. ზოგადად ისე მწარმოებელიც და ინტერნეტშიც შევხვდებით იმ აზრს, რომ ამ ხუფზე კოლიმატორის გარდა სხვა უფრო დიდი ოპტიკის დაყენება არ არის მიზანშეწონილი. მე მივხედავდი იმისა, რომ დამაგრება თვითონ ამ ხუფისა, რომელიც ხდება წინ ესე საყრდენზე და საჩერი არის მასში გაყრილი, რომელიც ცალკე კიდე დაბეჭდილია, ჩვენ ყოველ შემთხვევაში, როდესაც პრაქტიკაში შევამოწმეთ კოლიმატორის გასწორების შემდეგ, მოხსენით დავახურეთ და არაირია. რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში თუ ეს, ასე ვთქვათ, მან ლუფტი აიკიდა და ნენელა მოირყა, შეიძლება აურიოს უკვე, თუმცა ძალიან ბევრი ამბობს, რომ დიდხანს ინახავს და როცა ჩვენ დავაპირეთ მაგალითად მის გახსნას, ნახავთ, რომ საკმაოდ უხეშად ამოდის და საკმაოდ არანაირი, ასე ვთქვათ, თავისუფალი მოძრაობა მას არ აქვს.
როცა დავაკვირდი, ნახე რომ მერე დაბეჭდილიც არის და შესაბამისად წესით კოლიმატორის შემთხვევაში ამ დეტალმა უნდა გაძლოს დიდხანს. უფრო დიდ ოპტიკებს ზოგადად არ აყენებენ ხოლმე ამ შედარებით თხელ ხუფზე და შესაბამისად გამოიყენება ეს გვერდითა სამაგრი, სადაც უკვე შეგიძლია დავაყენოთ მეტი გადიდების ოპტიკები. აქ ერთი პრობლემა შემოდის, ყველაზე კარგი ოპტიკის სამაგრი, აკაზე რაც გამოსულა, ეს არის RS regulated-ის სამაგრები, რომელიც სხვადასხვანაირად შეგვიძლია გადავაწყოთ და ის ძალიან დაბალ პროფილზე დგება აკას ხუფზე. ამ შემთხვევაში ჩვენ ამას ვერ დავაყენებთ, იმიტომ რომ ეს რელსი გვიშლის ხელს, შესაბამისად ან კუსტარბოთ უნდა გამოცვალოთ ეს, ან უბრალოდ ზენიტკას, ან სხვა იმის რა ქვია, სხვა მწარმოებლის გვერდითა სამაგრი უნდა დავაყენოთ. რაც კიდევ უფრო ამაღლებს ჩვენი ოპტიკის ხას, ამას დამატებული თვითონ ოპტიკის სიმაღლეს და გამოვა რომ კონდახის დახრილობასთან და თვითონ ოპტიკის სიმაღლე წესით ძალიან მოუხერხებელი იქნება. კოლიმატორის შემთხვევაში პირიქით სალოყე ზუსტად სწორ ხაზზე არის კოლიმატორთან და ძალიან კარგად მუშაობს ამ შემთხვევაში. ანუ ოპტიკის სამაგრებსაც შეეხება, ამ ვეპრის შემთხვევაში ესე იგი გვაქვს ერთი ხუფი, რომელიც დაფიქსირებულია წმენდის დროს. შეგვიძლია ავწიოთ და გავწმინდოთ იარაღი ისე და მეორე გვაქვს გვერდითა სამაგრი, რომელზეც სტანდარტულად შეგვიძლია სამაგრის დაყენება და მეორე იმაზე ასე ვთქვათ უფრო დიდი ზომის ოპტიკის დაყენება. შემდეგი რაც არის, ეს არის მცველი და სასხლეტი, რაზეც ვილაპარაკებთ. როგორც ხედავთ, განსხვავებით ვეპო-158 სერიისგან 156-ზე დატოვებული არის მცველი სტანდარტულად. არა აქვს მას დამატებული ის მახინჯი საყრდენი, რომელთაც მოხსნა ძალიან მოუხერხებელი იყო და საკმაოდ დარბილებულია განსხვავებით ვეპო-156-ისგან. მისი მოხსნა, ასე ვთქვათ, ძალიხელით შედარებით მარტივად შეიძლება. ერთის მხრივ თითქოს კარგი დამატება იყო ის დამატებითი ბერკეტი, თუმცა ისე უნიშნოდ იყო გაკეთებული ვეპო-158-ზე, რომ ძალიან ბევრი ჭრიდა კიდევაც მას. რაც შეეხება ეხა სასხლეთს, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს და ზოგადად კალშინკოვები ცნობილია ხოლმე შედარებით უხეში სასხლეტებით, ამ კონკრეტულ ვეპო-156-ს აქვს ასე ვთქვათ ერთსაფეხურიანი შედარებით ნაკლებ ლუფტიანი სასხლეტი, რომელიც საკმაოდ რბილია და ძალიან მოულოდნელი იყო, რადგანაც ვეპო-156-ის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საკმაოდ უხეში სასხლეტი, საკმაოდ უხეში, რომელსაც ძალიან გრძელი სვლა აქვს, თან რაღაც ჭრიალის ხმები აქვს და კიდე ერთი როცა გაისვრი და იარაღი ასე ვთქვათ გადაიტენება და დარესეტება, უკან ზამბარა გირტყავს მას, გირტყავს თითზე. თითქოს ასეთი შეგრძნება. ეს სხვათაშორის გამოწვეულია იმით, რომ როდესაც შიგნით ჩავიხედავთ, ნახავთ, რომ ამ კონკრეტულ ვეპო-158-ზე დატოვებული არის ეგრეთ წოდებული ავტოდამშვები, რადგანაც ეს საბრძოლო იარაღიდან არის გადაკეთებული და შესაბამისად დატოვებული ეს ავტოდამშვები და სწორედ ამის გათვალისწინებით ეს ეგრეთ წოდებული რესეტის დროს თითზე უკუცემა აღარ ხდება. ანუ სასხლეტი აქვს საკმაოდ კარგი და ეხა ამოდივართ ზემოთ. ეს არის სამის ზემოწყობილობა, სალულეები, სადაც კარგის ძალიან ცოტას რამის თქმა თუ შეიძლება. როგორც ხედავთ, განსხვავებით ვეპო-158-ისგან და განსხვავებით ზოგადად RPK-ისგან, რა შემთხვევაშიც უკანა სამიზნეზე დამატებული არის ხოლმე გვერდითა შესწორებები, ანუ აქ ორი დასატრდა, ასე ვთქვათ, სექტორული სამიზნეა სტანდარტული და უკანა მხარესაც მონიშნული არის ხოლმე მანძილები. ამ შემთხვევაში ეს დეტალი არის შეცვლილი და მასზე არის უჩვეულებრივი ავტომატის, ასე ვთქვათ, დატოვებული. ეს ნიშნულები აქ დატოვებული აქვს, მაგრამ რისთვის კაცშვილმა არ იცის, რადგანაც არასტანდარტულ ულაზე ჩვენ არ გვაქვს ამაღლებები, შესაბამისად ეს ამაღლებები რაც აქ არის მოცემული და რაც წესდების მიხედვით სტანდარტულ კარსინკოვებს ემთხვევა, ვერანაირად ვერ დაემთხვევა. ანუ უბრალოდ აუთენტურებისთვის არის ასე ვთქვათ დატანილი. შესაბამისად აქ ერთად ჩვენ რაც შეგვიძლია გამოვიყენოთ არის დავაყენოთ 100-ზე, გავასწოროთ და შესაბამისად მერე ნახოთ ეს ამაღლებები, არ დაემთხვევა რა თქმა უნდა მანძილს, მაგრამ რავი, რამეში შეიძლება ასე ვთქვათ ნაკლებად გამოსაყენებელი. რაც შეეხება ხა სალულეებს, ნუ სალულეები სხვადასხვა სახეობის არის ხოლმე ვეპრებზე. არის სტანდარტული, რომელიც ავტომატისას გავს, არის სტანდარტული ტყვიამფრქვევის RPK-74-ის და RPK-ის სალულეები, რომელიც ესე დასერილია ხოლმე. ამ შემთხვევაში ეს ახალ მოდელზე გაკეთებულია თითქოს რაღაც თავისი ქიმოდ სამაგრებით, თუმცა არის ძალიან უბრალო პოლიმერი, ასევე გასათვალისწინებელია ისიც, რომ შიგნით არ აქვს მეტალის ჩანართები და შესაბამისად გახურების შემთხვევაში ერთი რო ძალიან მარტივად გახურდება და მეორე ინტენსიური სროლის შემთხვევაში საერთოდ შეიძლება შემოგვადგენს კიდეც. წამოვიდეთ აქეთ და რაც შეეხება ახლა გაზბლოკს ეგრეთ წოდებულს, რომელიც ამ მოდელზე დაყენებული არის 90 გრადუსით,
ზოგადად ყოველთვის მიჩნეულია, რომ 90 გრადუსიანი გაზბლოკი უკეთესია ვიდრე აკაი მის 45 გრადუსიანი გაზბლოკი. ადრე ხსნიდნენ ამას იმით, რომ რაც დაბინძურება და ნაწილაკები ხდებოდა თვითონ გაზბლოკში და 90-იანი შემთხვევაში ეს ასე არ ხდება და უფრო საიმედო და ზუსტია ხოლმე იარაღი. ჩვენ შემთხვევაში ეს 90-იანი გაზბლოკი გვაქვს, თუმცა აქაც არის რამდენიმე მცირედი პრობლემა. ერთი არის ის, რომ შედუღება გაკეთებული არის ისე, რომ ჩვენ როცა გვინდა სამიზნის გასწორება, ან დატრიალება სპეციალური ხელსაწყოთი, ამ ხელსაწყოს კუთხეები ამაში არ ჯდება და გვიწევს რაღაც ორი კაცის ჩარევა იმისთვის, რომ ეს იარაღი მივისროლოთ. ხო, და როდესაც ჩვენ მაღაზიიდან ყიდულობთ, ეს იარაღი არ მიდის მისროლი. მაშინ როდესაც ჩვენ წინა ვიდეო ჩავწერეთ ვეპრის გასწორებაზე, ნახეთ, რომ ჩვენი იარაღი მისროლი იყო ქარხნულად, ამ შემთხვევაში ეს იარაღი მისროლი არ იყო და შესაბამისად მოგვიწია ჩვენ შესწორებები შეტანა. კიდევ ერთი საინტერესო მომენტი რაც არის, ეს არის გაზის კამერასთან საერთოდ, ანუ AKM-საც და RPK-საც სტანდარტულად აქვს ხოლმე ნახრეტები, რომელიც დამატებით, ასე ვთქვათ, გაზების გამოდევნას ხელს უწყობს და შესაბამისად ნაკლები სიბინძურე შემოდის თვითონ უკანა მხარეს. მაშინ როდესაც ეს ნახრეტები დატანილი არის ვეპრკაემზე 2-2 ცალი აქეთ-იქით მხარეს, მსგავსი ნახრეტები ამ ვეპო-156-ზე არ გვაქვს და ნუ რავი, ზოგი კუსტარულად აკეთებს ხოლმე ჩახრეტებს, თუმცა ეს წვრილმანი დეტალია, მაგრამ მაინც რომ ვიცოდეთ. რაც შეეხება ლულის დაბოლოებას, აქ ჩვენ გვაქვს სტანდარტული 14 ერთზე ბრუნი მარცხენა მხარეს, ეს არის აკაემის სტანდარტული ბრუნი, რომელზეც შეგვიძლია რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სახეობის კომპენსატორი, ამქრობი და ასე შემდეგ დაუყენოთ. ჩვენ შემთხვევაში მოგდის ეს სამკამერიანი კომპენსატორი, რომელიც არის ძალიან ეფექტური და 7.62-ის კვალობაზე ამ იარაღს და გათვალისწინებით, რომ ძალიან კარგი სასხლეტი აქვს, მას აქვს მინიმალური უკუცემა და ძალიან სასიამოვნო სასროლია. რა თქმა უნდა, ამას ემატება ისიც, რომ 4.5 კგ და შესაბამისად. თუმცა მეორეს მხრივ, ყოველთვის კომპენსატორს აქვს თავისი პრობლემები, რაც გამოიხატება იმაში, რომ ხმა აქვს უფრო დიდი, მოკლელოზე კიდე უფრო დიდი, აქვს დატმით ტალღა, დახურული სივრცეში სროლის დროს არის საშინელება, ხოლო ღამით სროლის შემთხვევაში ჩვენ ვართ წარმოადგენთ, ასე ვთქვათ, სამიზნეს. რაც შეეხება ხა ლულას, მე როგორც გითხარით, ეს არის ფაქტიურად RPK-ს ლულა და გათვალისწინებით იმის, რომ თვითონ ლულის კოლოფიც, რისივერიც და ლულაც არის საკმაოდ სქელი, მოკლე, ნაკლები ვიბრაცია აქვს, ეს იარაღი არის საკმაოდ ზუსტი. ჩვენ შემთხვევაში, როდესაც 50 მეტრზე ვასწორებდით, თქვათ იგივე ვეპრკაემს, როდესაც 25 მეტრზე ვასწორებდით, მოგცა ძალიან, დავი, ესეთი კარგი შედეგები, რაც M4-ისთვის დამახასიათებელია, საკმაოდ კარგი ჯგუფები და შესაბამისად ამ იარაღის სიზუსტი არის ძალიან კარგი. როდესაც დავათვალიერეთ ჩვენ ლულა ბოროსკოპით, აღმოჩნდა, რომ ნუ რა თქმა უნდა, ესენი შედარებით ძველი ლულებია, მას რაღაცა უცნაური კვალი მაინც ეტყობა, მიკრობზარები აქვს გაჩენილი, იგივე არის ვეპრკაემის ლულაში და შესაბამისად როდესაც ამ იარაღის ყიდვას გადავწყვეტ, მაინც კარგი იქნება, რომ შევამოწოთ ხოლმე ბოროსკოპით ლულები, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა მაინც რაც ამ იარაღზე გვაქვს არის კოროზიული ვაზნების გამოყენება და ასეთის შემთხვევაში თუ მათი გაწმენდა არ მოხდა, იარაღი ფაქტიურად ზიანდება. ეხლა გადავიდეთ შიდა ნაწილებზე და აქაც ვნახოთ რამდენიმე საინტერესო დეტალი, რაც მას განასხვავებს იგივე ვეპრკაემისა და სხვა საიგებისგან. გადავიდეთ ეხლა შიდა დეტალებზე. როგორც ყველა ვეპრს, რა თქმა უნდა, არც ეს არ არის გამონაკლისი და მას სავაზნესთან ამამაღლებელი აქვს ჩაყენებული, როგორც ყველა სამხედრო იარაღს, შესაბამისად ის სტანდარტულ საბრძოლო აკაემის და AK-74-ის შესაბამის კალიბრზე ჭიდებს, თავისუფლად იღებს და მუშაობს მასზე უპრობლემოდ. მე როგორც გითხარით, განსხვავებით ვეპრკაემისგან ამას დატოვებული აქვს ეგრეთ წოდებული ავტოდამშვები და თვითონ როდესაც საკეტის ჩარჩოს ვნახავთ, მასზეც ის ჭრილი, რომელიც ამ ავტოდამშვებთან რეაგირებს, ისიც აქვს დატოვებული მაშინ, როდესაც ვეპრკაემზე ეს არის მოჭრილი. რამდენიმე საინტერესო მომენტი, ეს არის დამაბრუნებელი ზამბარა, რო ავიღოთ ვეპრკაემის და რო ავიღოთ თვითონ ამ ვეპო-158-ის. ერთის მხრივ თვითონ ღეროები, ანუ ამ შემთხვევაში ვეპრის ღერო არის ზუსტად ის, რაც RPK-ს ღეროზეა, თუმცა ზამბარა RPK-ს აქვს ორმაგი დახვეული ზამბარა, ზამბარა აქვს მასზე ავტომატის დაყენებული. რა თქმა უნდა, ხა ეს განსაკუთრებულ არაფერს სხვაობას არ გვაძლევს, თუმცა უბრალოდ ცოდნისთვის, რომ ვიცოდეთ. რამდენიმე საინტერესო სხვაობაა თვითონ აირის გუშებთან, ეს არის ჩვენ შემთხვევაში ვეპრის, ანუ ვეპო-156-ის, ხოლო ეს არის
ვეპრკაიმის გუში და როგორც ხედავთ ვიზუალურად მათი განსხვავება, მათ რაღაც მომენტებში აქვთ განსხვავება. ის რომ ეს უფრო მსხვილია და გარდა ამისა მას ეს ორი ჭრილი აქვს, რაც არის ეგრეთ წოდებული აეროდინამიური ჭრილები და ის ასეთი ჭრილები უკეთდებოდა 90-იან წლამდე, როგორც შერპეკებს ასევე ავტომატებს და იდეაში გათვლა იყო ის, რომ მეტ დაბინძურებაზე უფრო საიმედოდ მუშაობდა ამ შემთხვევაში გუში. 90-იან წლების შემდეგ, საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, უფრო ეკონომიაზე გადავიდა წარმოება და შესაბამისად ზუსტად მაგას ხედავთ სურათზე, ეს უფრო წვრილი ღერო აქვს მას, მაშინ როცა აქვს უფრო მსხვილი ღეროა და თვითონ ეს ჭრილებიც აღარ უკეთდება, რაც ტექნოლოგიურ პროცესს უფრო ამარტივებდა. თვითონ საკეტები არაფერი განსხვავებული მათში არ არის, ორივე არის ასე ვთქვათ ცალკე მოტანილი და ფოსფატირებული დაფარვა აქვს, შესაბამისად ფერით ისინი განსხვავდება ერთმანეთისაგან. მთავარი განსხვავებელი, როგორც გითხარით, ეს არის ლულის კოლოფი და თუ გვერდს დაუყენებთ მას იგივე სტანდარტული აკაემის ლულის კოლოფს, ნახავთ რამდენად უფრო სქელი და გაძლიერებულია თვითონ ეს ერპიკას ლულის კოლოფი და როგორც გითხარით, მთავარი უპირატესობა ასე ვთქვათ ამ ვეპრ 1 ვეს სერიის იარაღების შეძენისა არის სწორად ის, რომ ფაქტიურად ეს არის უცვეთადი იარაღი, შეიძლება ასე ითქვას. ეხლა გადავიდეთ პრაქტიკულ ასპექტებზე და ჩვენი მცირედი გამოცდის პირობებში რა ნახეთ და რა სურათი დავინახეთ. როგორც გითხარით, სასხლეტიდან გამომდინარე, კომპენსატორიდან და იარაღის სიმძიმიდან გამომდინარე არის ძალიან სასიამოვნო სასროლი. ოღონდ არა მექანიკური სამიზნით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა წინა და უკანა სამიზნეს შორის მანძილი იმდენად პატარაა, რომ საკმაოდ რთული და სამიზნებელია. გარდა ამისა, ეს უკანა სამიზნე არის თვითონ ფოსფატირებული და მასზე მზის სხივის მოხვედრასთან ერთად ის იწყებს ნათებას, გაორებას და საკმაოდ ცუდი და სამიზნებელია, რასაც ვერ ვიტყვით კოლიმატორის შემთხვევაში, რადგანაც კოლიმატორთან ერთად მოდის ამ იარაღის სიამოვნებაც, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი სასროლი. 35-ზე გადავანოლეთ ჩვენ, გავასწორეთ მექანიკური, შემდეგ გავასწორეთ კოლიმატორი, წავიღეთ შემდეგ 200 მეტრზე და კოლიმატორით ძალიან მარტივად, ზუსტი დამიზნებით, ანუ 25-200-ის ვერ ვიტყვი რომ ზუსტად დაემთხვა, თუმცა ზუსტი დამიზნებით, ანუ გონგის ზედამხარეში ძალიან თავისუფლად ვარტყავდით მას. ეს იმ შემთხვევაში, როცა რა თქმა უნდა სამიზნე შედარებით კარგად ჩანდა. შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი ვიდეო. ერთის მხრივ სასწორზე გვაქვს ერპეკას გაძლიერებული ლულის კოლოფი, გვაქვს მსხვილი ქრომირებული ლულა, რომელიც 7-72 შემთხვევაში ალბათ არასდროს არ გაწვდება, რაც ძალიან მიმზიდველია. ასევე თვითონ ლულის კოლოფზე დამაგრებული ოპტიკის სამაგრიც ერთის მხრივ ძალიან კარგია. შესაბამისად ძირითადი დადებითი განმაპირობებელი ფაქტორები იმისთვის, რომ ეს იარაღი ვიყიდოთ, არის სწორედ ეს მომენტი. მეორეს მხრივ არის ფასი, რომელიც საკმაოდ ახლოს არის ER15-ების ფასთან, 3400 ლარი, 3800, 4000 ლარი ჩვენ უკვე შეგვიძლია ბიუჯეტური ER-ების ყიდვა, თუმცა თუ ვინმეს აქვს ასე ვთქვათ მუღამი, რომ მაინც და მაინც კალაშნიკოვის რომელიღაცა მოდელის წარმომადგენელი იყიდოს, ამ შემთხვევაში, რავი, ეს მიუხედავად თავისი სიმძიმისა და სატარებლად მოუხერხებლობისა, საკმაოდ კარგი არჩევანია. თუ მოგეწონა ჩვენ დღევანდელი ვიდეო, მოიწონეთ და გააზიარეთ და მომავალ შეხვედრამდე.